გასულ კვირაში პირველად დასახელდა კონკრეტული ნივთები და საკვები, რომელიც ტყვია შეიცავს და ძალიან საშიშია თითოული ჩვენთაგანი ჯანმრთელობისთვის. გაირკვა, რომ ტყვია ჩვენს ორგანიზმში ყოველდღიური მოხმარების საგნები და ნებისმიერ დროსა და ადგილას შეიძლება მოხდეს, ვიდრე ქვეყანაში არ ამოქმედება მისი გამოვლენისა და მავნეზე მოქმედებისგან დაცვის კონკრეტული მექანიზმები. ძალიან მნიშვნელოვანია იცოდეთ ჩამონათვალი და მაქსიმალურად შეეცადოთ. არ გაეკაროთ არც თქვენ და არც თქვენი ბავშვები ამ პროდუქციას, რასაც სოფო ზედელაშვილის რეპორტაჟში ნახავთ. სათამაშო მანქანები, გასაფერადებელი რვეული, ფერადი ფანქრები, კუბიკები, ფაზლები და ორი წლის ბავშვის მაისური. იმ ნივთების არასრული ჩამონათვალია, რომელთა შემადგენლობაშიც ტყვიის ჭარბი რაოდენობა გამოვლინდა. 300-მდე სინს შორის, რომელთა კვლევაც რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციამ ერთობლივად ჩაატარა, კვების პროდუქტები და სამშენებლო მასალებიც იყო. საკვლევი მასალის ნიმუშები იმ ოჯახებიდან აიღეს, რომელთა სისხლში ტყვიის კვლევა ადრე ჩატარებული ჰქონდათ. კვლევა როცა დავიწყეთ, ბოლოსკენ მივიდიოდით, ამთავრებდით და გადავწყვიტე, რომ ჩვენც გავუკეთებინა ოჯახში, იმიტომ რომ ბავშვი ცოტა ჰიპერაქტიულია. ორი ბავშვი ყავს. ამ სათამაშოსთან მანამდე წითელი ფერი უყვარს, რაღაცა ყვითელი ფერი უყვარს. ფერადი მანქანები უყვარს და ჭარბი რაოდენობით ტყვია მცირეწლოვანი ბავშვი სათამაშოებში კვლევის ერთ-ერთმა ავტორმა საკუთარ სახლშიც აღმოაჩინა. ტყვია აგრეთვე იმ სამშენებლო მასალებშიც გამოვლინდა, რომლითაც ნოდარ ტანგიაშვილის სახლი აშენებული. ყველაზე დიდ რაოდენობით ამოჩა ამ მანქანებში, ფერად მანქანებში. ეს მანქანები აღარ არის, ხო? ხო, არა, ეს სხვა მანქანებია, ამიტომ მე გამოცვალეთ მანქანები, ესენი უკვე კარგი მანქანებია. იცის დანიელმაც იცის ეს ტყვია არა იმაში და 30 დღის მერე შემდგომ უკვე ჩავატარე ვენური ერთ ლაბორატორიაში, რომელმაც ახლახაც მიიღო აკრედიტაცია ვენური მეთოდით. ანუ გამეორებითი და აღმოჩნდა დაახლოებით 1.5 მიკროლიტრი დეცილიტრი. ანუ საგრძნობლად დაკლებული. რადიკალურად დაიეკლო. რამავნეზე გავლენას ახდენს ტყვია ადამიანის ორგანიზმზე. ამის შესახებ კვლევის ავტორებმა მცირე ვიდეორგოლიც მოამზადეს. მანამდე ჩატარებული ცალკეული კვლევებისგან განსხვავებით, ეს იყო პირველი მცდელობა გამოვლენილიყო ყველა ის შესაძლო წყარო, საიდანაც ტყვია ადამიანის ორგანიზმში შეიძლება მოხდეს. ამ მიზნით ავტორებმა საკვლევი მასალის ნიმუშებად კვების ის პროდუქტები და საყოფაცხოვრებო ნივთები შეარჩიეს, რომელთანაც თითოეულ ჩვენგანს ყოველდღიურად უწევს შეხება. გამოვაჩინეთ 50%, ანუ სინჯების და ტყვიის შემცველი ძირითადად სათამაშოები. ეს არის ხიშკილკები და რაღაცა, მაგრამ სათამაშოები იყოს უფრო განსაკუთრებით ბევრი. ანუ რაღაცა, ასე თქვა, წვლილი შევიტანეთ აი ამ მაღალი, ასე თქვა, ტყვია შემცველ უჯახებსა, მაგრამ მაინც 100%-იან სურათი ვერ დავდეთ. კიდევ ერთი სიახლე, რაც კვლევამ გვიჩვენა, ეს არის ტყვიის ჭარბი მაჩვენებელი პრაქტიკულად ყველა ტიპის სამშენებლო მასალაში, რაც ავტორების შეფასებით ამ სფეროში რეგულაციებისა და კონტროლის მექანიზმის არარსებობას უკავშირდება. სხვადასხვა ნივთები წაიღეს და ერთ-ერთი სავარაუდოდ ესეც იქნება, თქო და ამიტომ გავატანეთ. საღებავში არის ტყვია. ჩვენი რესპონდენტი, რომელმაც ვინაობის გამხელა არის სურვა, გვიყვება, რომ ერთი წლის წინ მის მცირეწლოვან შვილს სისხლში ტყვიის მაღალი მაჩვენებელი აღმოაჩნდა. ტყვიის მაღალი მაჩვენებელი ამჯერად სარკის შეღებილ ჩარჩოში აღმოჩნდა. ერთი წელი გავიდა უკვე მას შემდეგ და ნელა ყოველ ორ თვეში, სამ თვეში ერთხელ ისე ვაკონტროლებთ კვებით. სათამაშოები გადავყარეთ და რაღაცები ამოვიხეთ კიდე ხმარებიდან ბევრი რა. ტყვია არის. კიდევ ერთი მონაწილე, რომლის სახლშიც მკვლევარებმა არაერთი ნიმუში აიღეს, მერაბ კეჩხოშვილია. კვების პროდუქტებში, მათ შორის რძესა და წყალში, ტყვია დასაშვები რაოდენობით აღმოჩნდა, თუმცა ოჯახს ეს ვერ ამშვიდებს. არსებობს ეგეთი რამე, რომ წყალში ტყვია დასაშვები იყოს. იგივენაირად რძეში ნიშნავს, რომ ამ ციკლში საიდანღაც ტყვია შედის, შეიძლება ნიადაგიდან როცა ჭამს ან საიდანღაც ეპარებათ. ჩვენ ასე თუ ისე რაღაც თავს ვიცავთ ამისგან, იმიტომ რომ ამას წლებია ვიცით და რაღაცას ვაკონტროლებთ და ანუ ჩვენთანაც რო არის, ეგ ნიშნავს, რომ ნუ საშინლად არ არის ხალხი დაცული და ეგ ყველამ უნდა იცოდეს ეგ საერთოდ, რომ ამა ზომებია მისაღები სასტრაფოდ, ანუ ხვალზე და მაზე, იმიტომ რომ ჩვენ იმდენად არ ამარა პატარა ბავშვები ძალიან დიდი დარტყმის ქვეშ არიან. ყველაზე მოულოდნელი კვების პროდუქტი, რომელშიც ასევე ჭარბი რაოდენობით ტყვია გამოვლინდა, ქართულ ბაზარზე საკმაოდ ფართოდ გავრცელებული ბულიონის კუბებია. სუნელებში ვიცით, რომ მაღალი შემცველობა ატყვის და ბევრის მაგვირად ეგრევე ხმარობდით, რომ ერთ წელს
წესით არ უნდა იყოს ამ პატარა კუბიკებში თქო, მაგრამ ნუ შეს იქ არ მოველოდით ნამდვილად. სოთქვეკ. კი, მანდ იყო ყველაზე მაგალი. ლაბორატორიულად დადასტურებული ტყვიის შემცველობის მიუხედავად ბულიონის კუბები პრაქტიკულად ყველა მაღაზიაში ამ დრომდე შეზღუდვის გარეშე იყიდება. ზურამოდებაძე კვლევისის მონაწილია, რომლის სახლშიც ტყვია შემცველი არაერთი ნიმუშის არსებობა ლაბორატორიულად დადასტურდა. პლასმასის სათამაშო შემდეგ ასევე დადასტურდა ჩვენს საღებავში ტყვის შემცველობა. კვლევის პრეზენტაციაზე ისიმ რეკომენდაციების მოსასმენად მოვიდა, თუ როგორ უნდა დაიცვას თავი ტყვის მავნე ზემოქმედებისგან. მაღალი მაჩვენებლების საკმაოდ, ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ნორმებიდან არა ნორმასთან ახლოს, არამედ ნორმაზე ბევრად მეტი, რაც იყოს ასე ვთქვათ საგანგაშო. სამშენებლო მასალებში, სათამაშოებსა და სხვა საყოფაცხოვრებო ნივთებში ტყვის შესაძლო შემცველობას სახელმწიფო ვერ აკონტროლებს. ქვეყანაში ამ დრომდე ამ მიმართულებით აკრედიტებული ლაბორატორიებიც კი არ გვაქვს, რასაც ვერ ვიტყვით გარემოს და სურსათის შესახებ. სახელმწიფო უწყებებში დარწმუნებულები არიან, რომ საქართველოში წყალი, სურსათი და ჰაერი ორგანიზმში ტყვის მოხვედრის მნიშვნელოვანი წყარო ვერ იქნება. თუ მაგალითად 2017 და 18 წელს ერთმანეთთან შევადრით, ხო, ამ სიტუაცია ასეთია, რომ კლების ტენდენცია თვალნათელია. თუ 2017 წელს ჩვენ ქონდა დარღვევა სხვადასხვა კატეგორიის სურსათის უფრო მრავალ სახეობაში, დღესდღეობით 2018 წელს ჩვენ დარღვევა ქონდა მხოლოდ ნედლძენში და სუნელებში და სანელებლებში. და დარღვევის მაჩვენებელიც, პროცენტული მაჩვენებელიც კლებადია 23 დარღვევა 1076 ნიმუშიდან. 2018 წლის განმავლობაში ტყვი დაბინძურების 15 შემთხვევა რძეში და 8 შემთხვევა სუნელებში გამოვლინდა. თუ ჩვენ გვინდა წყაროების მიგნება, თუ საიდან მოდის ტყვია, კონკრეტულად რა საქონელი არის, ასე ვთქვათ, პროდუქტი არის დაბინძურებული, ეს იგულისხმება არამხოლოდ სურსათი, აი ის ჩამონათვალი, რომელიც ჩამონათვალიც ამ პრეზენტაციაში იყო გაჟღერებული. ამასთან დაკავშირებით ჩვენ გვჭირდება უფრო მეტი მონაცემები. უსტარული ხელსაწყოთი 5 დღის განმავლობაში ცოლო ჰაერი და მასზე ფილზე დარეკილი მტვერი, შემდეგ შეამოწმო მაღაზიაში შეძენილი ტესტერით, ესეთი რამე არ არსებობს დედამიწის ზურგზე. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ტყვიაზე ჰაერის სინჯების ანალიზი საქართველოში ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში განგაშის არავითარ საფუძველს არ გვაძლევს. ტყვიის შემცველობა ატმოსფერულ ჰაერში არის ზღვარზე მნიშვნელოვნად დაბლა. 100-ზე მეტ წერტილში იქნა აღებული სინჯი, ერთჯერადი სინჯები. არცერთ შემთხვევაში არ დაფიქსირებულა ტყვიის შემცველობის ზღვარზე გადაჭარბება. ანუ ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ატმოსფერული ჰაერი ტყვიის კუთხით აკმაყოფილებს საერთაშორისო სტანდარტებს. თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ადამიანის ტყვიით მოწამვლის წყარო ატმოსფერული ჰაერი ვერ იქნება. მეთოდი, რომელსაც გარემოს დაცვის სამინისტრო არენდობა ფიზიკის ინსტიტუტის თანამშრომლებმა შეიმუშავეს. კერძოდ, თამარაშვილის ქუჩაზე მათ მიერ დამონტაჟებულ ხელსაწყოში 5 დღის განმავლობაში დალექილი მტვერი მარტივი ტესტის მეშვეობით შეამოწმეს. მოხდა საპილოტე ხელსაწყოს დაყენება ტროტუართან ახლოს 70 სანტიმეტრის სიმაღლეზე. ბავშვების სიმაღლე არის 70 სანტიმეტრი და ვინაიდან ბავშვები ყველაზე მოწყვლადი ფენა არის და ეს რისკის შეფასების ანგარიში დაიწყეს ჩანს, 120 საათის შემდეგ მოხდა სინჯის აღება. კვლევარები ამბობენ, რომ ამ მეთოდით გამოკვლეული ტყვის მაჩვენებელი შესაძლოა მთლად ზუსტი არ იყოს, თუმცა ტყვის ჭარბ რაოდენობას უტყუარად გვიჩვენებს. გარემოს ეროვნული სააგენტო სხვა მეთოდს იყენებს. ისინი დროის გარკვეულ მონაკვეთში იღებენ სინჯს. და ჩვენ, რადგანაც 5 დღის განმავლობაში მოხდა ამ სინჯის აღება, რა თქმა უნდა, აქ უფრო მეტი ტყვის დალექვა მოხდა ამ ხელსაწყოზე. კვლევის შედეგებს ოდნავ სკეპტიკურად აღიქვამენ დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრშიც. ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია მეთოდოლოგიასთან დაკავშირებით, თუმცა ეს იყო ძალიან კარგი ნაბიჯი. დაავადებათა კონტროლის ეროვნულმა ცენტრმა გაეროს ბავშვთა ფონდისა და სხვა საერთაშორისო ორგანიზაციების დახმარებით საქართველოს ყველა კუთხეში მცხოვრები 1600-მდე ბავშვის სისხლის ნიმუშები გამოსაკვლევად იტალიის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ლაბორატორიაში გადააგზავნა. ანალიზის საბოლოო პასუხები თვის ბოლოს გახდება ცნობილი. ყველაზე მაღალი მაჩვენებლები გთხოვეთ, რომ გამოეგზავნათ. გვაქვს ახლა ჩვენ 16 ბავშვი, რომელთა მაჩვენებელი არის 30-დან 50-მდე. ეს არ არის საგანგაშო ნიშნული. ყია უკვე, ვთქვათ, პრემიერის დონეზე დადგა, როგორც საზოგადოებრივი ჯანმრთელობის პრიორიტეტი და როგორც გარემოს და ჯანმრთელობის ერთ-ერთი პრიორიტეტი.
რომელსაც მოყვება და უკვე დავალებებია, თუნდაც ის რომ თქვა, უნდა გავაკეთოთ ჩვენს ქიმიური ლაბორატორია დაავადებათა კონტროლის ცენტრში, რომ ჩვენ აქვე მოვახდინოთ უმაღლესი დონის ოქროს სტანდარტით გამოკვლევები. ერთ-ერთი მთავარი მიმართულება ეს არის, რომ ქვეყანაში რა პროდუქცია შემოდის, სამრეწველო სამომხმარებლო პროდუქცია, ის ლაბორატორიული შემოწმება უნდა მოხდეს ასოცირების შეთანხმების ფარგლებში, სათამაშოს უსაფრთხოების დირექტივის დროული მიღება, ასევე სამშენებლო მასალებზე აპირებენ დირექტივების მიღებას. იმ კრიტიკის მიუხედავად, რომელიც მეთოდოლოგიას უკავშირდება, მცირე მასშტაბიანმა კვლევამ ერთი რამ მაინც ნათლად გვიჩვენა. ტყვია ჩვენს ორგანიზმში ყოველდღიური მოხმარების საგნებიდან, ნებისმიერ დროსა და ნებისმიერ ადგილას შეიძლება მოხდეს, მანამ სანამ მისი გამოვლენისა და მავნე ზემოქმედებისგან დაცვის კონკრეტული მექანიზმები არ ამოქმედდება.